მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ მივყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ. და თქვენთვის გაიშლება წითელი და შავი ბრილიანტები და ჯეინ ოსტინის ტარო. ორივე დასთან იძლევა ინფორმაციას შეყვარებულებისთვის. ესე იგი, დღეს ვისაუბრებთ ასე თემაზე. Წვრილი ძაფი თქვენს ურთიერთობაში, რომელიც შეიძლება ნებისმიერ დროს გაწყდეს. Რა არის ეს? Აი სისუსტე, რაც თქვენს ურთიერთობაშია. Და რომელშია ეს სისუსტე? თქვენში თუ მასში? Აბა ვნახოთ. Ერთი, ეს არის სუსტი გრძნობები, მის მიმართ თუ მისი თქვენს მიმართ გრძნობები არის სუსტი. Სიყვარულზეა საუბარი. Ურთიერთობაზეა საუბარი, ერთმანეთის გატანაზე და ერთმანეთის ატანაზეა საუბარი. Ვნახოთ აბა. Ვნახოთ როგორ და რამდენ ხანს იქნებით ამ ურთიერთობაში და რამდენად ერთგულები იქნებით ერთმანეთისთვის და დაგვირგვინება ამ ურთიერთობის დაგვირგვინება. Ვნახოთ როგორ დასრულდება, როგორ გაგრძელდება, როგორ დაგვირგვინდება. Ანუ სუსტი წერტილები, სუსტი ადგილები თქვენი ურთიერთობის. Ნახოთ, როგორ ხედავს წითელი და შავი ბრილიანტები. Ჯერ შევხედოთ ეხლა თქვენი ურთიერთობა როგორ მიდის. თქვენი ურთიერთობა. აქ ჩანს ძლიერი, ცოტა დაფარული ადამიანი, დაფარული ქალბატონი, პრაქტიკული აზროვნების. Da, არ არის გამორიცხული რომ ეს იყოს კითხავი. Ეს იყოს ჯადოსმკეთებელი. ჯადოსმკეთებელი. Ეს ადამიანი არეგულირებს თქვენს ურთიერთობას. Რომელიღაცა მიმართეთ თქვენ ამ პიროვნებას. Თქვენ თუ მან. Ვნახოთ აბა განაგზოთ. Ამ ურთიერთობაში რა გზნობები ტრიალებს ვნახოთ. Ესე იგი, საუბარი გვაქვს, როგორც ხედავ, ურთიერთობაზე, რომელსაც არეგულირებს და მანიპულირებს მაგი. Ერთგვარი ჯადოქარი. Ნახოთ. Პიროვნება, რომელზედაც თქვენ ფიქრობთ, რატომ არის ესე? Ფიზიკურად ვერ არის კარგად. Მისი ჯანმრთელობა ჩანს, მისი ჯანმრთელობის პრობლემები ჩანს. ჯანმრთელობის პრობლემები. Da, am ჯანმრთელობის პრობლემების გადაწყვეტა, საავადმყოფო და ასე შემდეგ. Ვნახოთ აბა რა ხდება ერთი. Აჰა, სავარაუდოდ ეს არის გამოწვეული ემოციებით, ნერვიულობით. Ნერვიულობა ამ პიროვნებას ადარდებს თქვენთან ურთიერთობაც. ერთ-ერთი საკითხი, რომელიც მას ანერვიულებს, ეს არის თქვენთან ურთიერთობა. Ეს არის დაულაგებელი ურთიერთობა. Აი გამოჩნდა კიდევაც აი სუსტი, წვრილი ძაფი, სადაც შეიძლება გაწყდეს ეს ურთიერთობა. Ვნახოთ აბა მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. Აქ ჩანს აი ეს ორი ადამიანი. მესამე, რომელიც მოთვალთვალია თქვენი ურთიერთობის, რომელიც აგვირდება ამ ურთიერთობას. Აგვირდება დაძაბული, დიდი ყურადღებით, რომ რამე არ გაეპაროს. თქვენს პარტნიორთან ახლოს არის კიდევ ერთი ქალი, ეს თქვენ ხართ? თქვენ ხართ, რომელსაც სიგიჟემდე არ უნდა ამ მამაკაცის დაკარგვა. ეს პიროვნება სხვათაშორის ცდილობს, რომ ორივეს მიგიჩინოთ თქვენ თქვენი ადგილი. Იმიტომ რომ ძალიან ნერვიულობს ამაზე. თქვენთანაც უნდა ყოფნა და მასთან კიდევ სხვა ვალდებულებები აკავშირებს. Ამის გამო ეს პიროვნება არის ძალიან დაძაბული, ძალიან განერვიულებული. Შეიძლება ითქვას, რომ მის ჯანმრთელობას უკვე საფრთხე ემუქრება. თქვენი დაკარგვა არ უნდა. Აი ნახეთ, თითქოს ფიქრობს თქვენთან ერთად, სახავს გზებს, გეგმებს ეძებს, გზებს ეძებს. Როგორ იყოს თქვენთან, როგორ გააგრძელოს თქვენთან ურთიერთობა? Ვნახოთ თქვენი გზნობები მის მიმართ. თქვენი გზნობები მის მიმართ. Აქ ჩანხართ თქვენ ორნი, თქვენ ელოდებით იმ ბედნიერ დღეს, როცა გადაწყდება თქვენი
დაოჯახების საკითხი, ჯვრის წერა, ქორწილი და ასე შემდეგ. Თქვენ ელოდებით ამ ბედნიერ დღეს. მაგრამ, არა, მეც მომხრევა რომ ესე იყოს, მაგრამ აბა ხელისშემშლელი ფაქტორები ვნახოთ. ხელისშემშლელი ფაქტორი აქ ერთი უკვე ჩანს. ეს არის მესამე პიროვნება. Მესამე პირი, რომელიც უშლის ხელს უკან დგას. Ეს ან თქვენ ხართ, ან ეს ხართ თქვენ. Რომელი ხართ აბა? Თქვენ როგორ ფიქრობთ? Რომელში მოიაზრებთ თქვენს თავს? Უკან ქალბატონი, რომელიც აკვირდება ამ ურთიერთობას, აი ამათ ურთიერთობას, თუ ეს ხართ თქვენ? Ყველაზე ახლოს მდგომი და ის მესამე პირი გიყურებთ შორიდან. Რომელი ხართ? Რომელი ქალბატონი ხართ თქვენ? Ეს თუ ეს? Რომელში მოიაზრებთ თქვენს თავს? Ეს უკვე თქვენ იცით. Მე არ მესმის თქვენი, მე თქვენი არ მესმის და ვერც ხედავთ თქვენ. Ესო პერსონალური გაშლა იყოს, მაშინ შეგეკითხებოდით ამას პირდაპირ თქვენ და თქვენ მეტყოდით, რომ აი ან ეს, ან ეს. Რას გადაწყვეტს ეს პიროვნება, მოდით ვნახოთ ერთი. Ой, გადაიპნა კარტი. Ერთი წამით ამოვიღებ და გაჩვენებთ, აბა რა კარტია. Ай. Ეს გადავარნილა თურმე. ეს არის ესე იგი, ნახეთ რა ხდება. Თქვენ ვერ მართავთ სიტუაციას. Თქვენ ვერ მართავთ სიტუაციას. Აქ ხდება თქვენი манипуляცია. Წერია, აი, манипуляცია. Თქვენ ვერ მართავთ სიტუაციას. ეს არის მაგიური ჩარევა. Მაგიური ჩარევა დესტრუქციული ხასიათის, დესტრუქციული ხასიათის მაგიური ჩარევა. ხედავთ? თქვენგან მიაქვს ამ ურთიერთობას დიდი, კოლოსალური ენერგია. Აქ ჩანს თქვენი ნერვიულობა, თქვენი განცდები. ხედავთ? როგორ გამოიკვეთა სუსტი წერტილი და ის წვრილი ძაფები, რომლებიც შეიძლება ჩაწყდეს. Სამიანის მონეტები ჩანს. Ну, სამიანის მონეტები კი ბატონო, თქვენს მხარეს სამყაროს შეწევნა და სამყაროს დახმარება თქვენს გვერდით არის. Როცა ადამიანი განსაცდელშია, სწორედ მაშინ არის სამყარო ყველაზე ახლოს. Ვნახოთ ერთი, ვნახოთ აბა, ეს კონკრეტული პიროვნება, ვისედაც ასე დარდობთ. Და ისიც დარდობს ამ ურთიერთობაზე. Მაგრამ რა არის იცით? Ის კიდევ სხვა პრობლემებზე დარდობს. Მას კიდევ სხვა გლობალური პრობლემებიც აქვს, არა მარტო ეს. Ვერ მარტო პირადი საკითხები არა. სხვა რამეზე დაზარდობს. აბა ვნახოთ ერთი მისი მომავალი ახლო პერიოდში, ახლო დღეებში ვნახოთ მისი მომავალი ახლო დღეებში. ეს ადამიანი ჩანს აი ასეთი, ძალიან გრძნობიარე, ემოციური და შეყვარებული. თქვენზე შეყვარებული მამაკაცი. თქვენზე შეყვარებული, მაგრამ გრძნობიარე. იცით როგორია? Რო ვერ უძლებს პრობლემებს, იცით? Ვერ უძლებს ნერვიულობას, ვერ უძლებს აწეწილ ცხოვრებას და საერთოდ მამაკაცებს უყვართ რაღაცა სიჩუმეს, სიმკუთროვე, არ უყვართ ეს დებოშიორობა, არ უყვართ ეს გახმაურებული ურთიერთობები და გახმაურებული სცენები, არ უყვართ მათ ირგვლივ. Არიან მშვიდები. Მაგრამ თავისუფლებს მოყვარები. Აი, როგორც უნდათ, ისე უნდათ რო იყვნენ. ხელისშემშლელი ფაქტორები არ უყვართ. ხელისშემშლელი ადამიანები არ უყვართ. მამაკაცები არიან ესეთები. აი ესეთ ბუნებით სამყარო შექმნა ასე. ეს პიროვნება ჩანს ძალიან ემოციური, მგზნობიარე, შეყვარებული. შეყვარებული. Და აი ეს არის ეს პიროვნება, ნახეთ. აი ეს არის იგივე. ეს და ეს. აი ეს. თქვენთან შეხვედრა, თქვენთან საუბარი მისთვის არის ერთი ბედნიერება. მაგრამ როგორც გითხარით, აქ ამ ურთიერთობაში არის მესამე პიროვნება, რომელიც ორივეს ძალიან, აი გართმევთ პირდაპირ ენერგიებს, დესტრუქციული ძალები. ხო, დაბა ვნახოთ ერთი ამ პიროვნების გადაწყვეტილება საბოლოოდ თქვენთან მიმართებაში ამ პიროვნების გადაწყვეტილება ვნახოთ, რას გადაწყვეტს. თქვენ ხართ ამ მოლოდინში ზუსტად. ელოდებით ზარს, ელოდებით SMS, რა სიტყვის, რას გადაწყვეტს. მინდა გითხრათ, რომ ეს ადამიანი კი როგორ არა, რაღაც საჩუქარს გიმზადებთ.
საჩუქარს გემზადეთ და მოულოდნელ საჩუქარს სხვათა შორის. მოულოდნელ საჩუქარს, მაგრამ როგორც ასეთი. რაღაცა სერიოზული ნაბიჯები მისგან არ ჩანს. Სუსტი რგოლი, წვრილი ძაფები, რომელიც შეიძლება ნებისმიერ დროს გაწყდეს. აბა ვნახოთ ერთი. Ეხლა უკვე დრო არის რომ ჯეინ ოსტინს შევეკითხოთ, ვნახოთ აბა. Ის სუსტი ძაფები და საერთოდ რაზე დგას თქვენი ურთიერთობა, ვნახოთ. Razet gast kveni urtiertoba. Es ari daojakhebuli mamakatsi. Daojakhebuli. Aseti mamakatsi khshirat uqardebat kalbatonebs. Es pironeba ari zalyan momkhiblavi nichieri tbili. Magram minda gitkhrat rom misgan bevs nu moelit nurapers. Იმიტომ რომ საქმე საქმეზე რომ მიდგეს ეს პიროვნება ოჯახს მაინც არ მიატოვებს. მისთვის ოჯახი არის პრიორიტეტული. პრიორიტეტი. თუნდაც ბედნიერად ვერ გზნობდეს თავს და თუნდაც ცოლი ყავდეს სადღაც მიგდებული კონტურში, კუთხეში, მაგრამ მაინც ოჯახი გრჩევნია. Da is patiosani monamorchili tsoli, romelits mas qavs. Mainz is urchevnia. Eseti katsia. Finansebtan dakavshirevit mainz da mainz khelgashlili araris. Araris. Marto ojakhi, marto ojakhi, ojakhi, ojakhi. Tsoli qavs rogorc sakutreba, ai ise ragatsa. Ai rogorc nivts rom sheitan ojakhshi da ro dadgavda, ro uqurebda ragatsa. Ogot tsoli mistvis ari rogorc mosamsakhove. Სახელწოდებით ცოლი, აი რაღაც ეს. მოდით ნახოთ აბა როცა დაბერდება და როცა გაუჭირდება, ან როცა ავად გახდება, ის ცოლი მოუვლის მაგალითად, ხო? საყვარელი იმდენად ვერ მოუვლის, იმიტომ რომ საყვარელი მაინც სასიყვარულოდ უნდა ასეთი ტიპის მამაკაცებს, მოსაფერებლად და სექსისთვის, ასე ვთქვათ, საყვარელი და ცოლი კი უფრო აი ასეთი, მე მგონი მიხვდით, ხო? გამოსაყენებელი უფრო, გამოსაყენებელი სხვანაირად. მომვლელი, მოსამსახურე, ქალი, აი ეს. სამიანის თასები ჩანს, აქ თქვენ ჩანხართ ბედნიერი, ნუ სანამ იქნებით ამ პიროვნებასთან, აი ასეთ სიტუაციაში იქნებით ბედნიერი. და ვნახოთ აბა მისგან რა შეიძლება გამოვიდეს ამ პიროვნებასთან, აბა ვნახოთ ამ ურთიერთობაში რა შეიძლება გამოვიდეს. ათიანის მონეტები. ათიანის მონეტები, ეს არის დიდი სიხარული სხვათა შორის. ეს არის ძალიან დიდი სიხარული, დიდი წარმატება, დიდი მიღწევები. დიდი მიღწევები. და იცით რა არის შეიძლება გამონაკლისიც დავუშვათ, რომ ამ პიროვნებასთან რაღაცა გამოვიდეს. შეიძლება ესეთი რამეც მოხდეს. იმდენად კარგი არკანები ამოდის. პიროვნება კი როგორ არა დავახასიათე ასეთია, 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 მაგრამ გამონაკლისები ხომ არის? ხო და აი ეს გამონაკლისი შეიძლება დავუშვათ აი ამ არკანით, რომ ამ პიროვნებასთან თქვენ რაღაცა გამოგივათ. რომ ამ პიროვნებას თქვენ ასე ვთქვათ, მოიზიდათ თქვენკენ. ესე იგი ეს იმას ნიშნავს, რომ მან ოჯახი უნდა დატოვოს? ოჯახის დატოვება რო ცუდია? ოჯახის დატოვება ცუდია, რაც არ უნდა იყოს, იქ შვილები არიან. აბა ვნახოთ შევხედოთ ერთი, რა სიზავს ეს პიროვნება და საერთოდ თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა მაინტერესებს. რა სიზავს ეს ურთიერთობა? Ну, ხუთიანის თასები ჩანს აქ. ხუთიანის თასები ჩანს, ну, რაღაცა ცხოვრების რაღაცა მონაკვეთს გაატარებთ აი ამ სიყვარულში. მუდმივად არა. Троебити ეს ურთიერთობა. Да перспектива, нахот аба კიდევ перспектива ერთად ყოფნის. ექვსიანის აგური ჩანს, ну აი ესეთი გასერნება, ესეთი თბილი ურთიერთობა, კი ბატონო. კი ბატონო, იქნება ესეთი გასერნება, სხვათაშორის თუნდაც ერთად არიყოთ, თქვენ მაინც შეანარჩუნებთ და შენარჩუნდება თქვენ შორის მაინც ესეთი თბილი ურთიერთობა. მეგობრობა და შეიძლება ხანდახან ერთად ყოფნაც. Ну, вот ისე. ოთხიანის თასები, მოლოდინის რეჟიმშია პიროვნება. ელოდება რას, იცით? Рас ელოდება. Принципში ეს პიროვნება, როცა მას არ შეუძლია დაუშვათ,
დამოუკიდებლად გადაწყვეტილებების მიღება. ეს პიროვნება არის დამოუკიდებელი. დამოუკიდებელი ვიღაცაზე. Და ნახოთ თქვენ და ეს პიროვნება. Თქვენ და ეს პიროვნება. რვიანის კვერთხები, მოკლედ ამოდის და ამოდის სუწითელი არგანები. რვიანის კვერთხები, ეს არის რაღაცა ისეთი მოულოდნელი სიხარული, რასაც უნდა ელოდოთ აი ამ ურთიერთობაში. Sul აწითლებული არგანები, სულ წითელი, წითელი, წითელი არგანები, სულ გულები, გულები. Აი, რვიანის კვერთხებიც ამოვიდა. Კიდევ და კიდევ ვამბობ, შეიძლება ეს გამონაკლისი შემთხვევაც კი იყოს, როცა პიროვნება ტოვებს თავის ოჯახს და ქმნის მეორე ოჯახს, სხვა ქალბატონ და რომელთანაც უფრო ბედნიერად და უფრო სრულყოფილად გრძნობს თავს, ვიდრე თავის მეუღლესთან. Რა თქმა უნდა, მე მივესალმები ასეთ მამაკაცს, რომელიც ასე ვთქვათ, არ იტანჯება, არ ტანჯავს თავის ცხოვრებას და მას ურჩენია, რომ ყავდეს მეორე ნახევარი, ერთგული, ბედნიერი იყოს მასთან, ვიდრე მთელი ცხოვრება გალიოს ისეთ ქალთან, ვინც არ უყვარს. Მართალია შვილების დედა შეიძლება ასეც მოიაზრებოდეს ეს ქალბატონი, მისი შვილების დედა, მაგრამ გაცივდა სარეცელი, გაცივდა გრძნობები, მუხტი აღარ არის და რაქნას ამ კაცს უნდა პარტნიორი. Არადა იცით როგორი პიროვნება ჩანს, ინტელექტუალური. ეს გამვლელ, გამოვლელ ქალთან ვერ მივა. Ეს მივა მხოლოდ ისეთ ქალთან, ვისაც გაუგებს. Ვინც გაუგებს მას და ვისაც გაუგებს. Ანუ ურთიერთგაგება ვისთანაც ექნება. Გესმით ხო? Თავისი ტოლი, თავისი სწორი გაგებით, მენტალიტეტით, აი ასეთი ადამიანი უნდა. Რაც შეეხება მის მეუღლეს, მისი მეუღლე არ არის მისი გაგების. Მისი მეუღლე და თვითონ არიან როგორც ცადა დედამიწა ისე. Აქვთ ხშირი კონფლიქტები, აქვთ ხშირი დავები და კიდევ რაღაცა პრეტენზიები. Აი მისი ცოლიც ასე ამოვიდა, ნახეთ, მის გვერდით. Აი მის გვერდით. Pretensiuli calbatoni, magram zurkshekceuli mamakatsi. Faktiurat gverdi aks mikceuli misken. Da aketi qureba. Ai eseti situatsia. Ese igi, ak aris perspektivebi da shansebi rom shenarchundes es urtiertoba. Თუმცა არის წვრილი ძაფები, სადაც შეიძლება გაწყდეს. Არის და ამ წვრილ ძაფებად მოიაზრება ის მესამე პიროვნება, რომელიც არის ამ მამაკაცის ცხოვრებაში. Სავარაუდოდ მეუღლე. Აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა. Ჩემო კარგებო, დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Წყალქვეშა დინებები და წვრილი ძაფები, რომელიც შეიძლება ნებისმიერ დროს გაწყდეს თქვენს ურთიერთობაში. Სუსტი რგოლები და ასე შემდეგ, რაც კიდეც ის დაარქვით. სუსტი ადგილები, წყალქვეშა დინებები და ასე შემდეგ. Მოკლედ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიკი უნიშნელოვანია ჩემთვის, თქვენთვის, სტაროს არხისთვის, სტაროსთვის. Და საერთოდ ძალიან მსჯავრდება თქვენთან კონტაქტი, თქვენთან საუბარი, აი ამ უხილავი აუდიტორიის წინაშე, რომელსაც გზნობ რომ მიყურებენ და მეც ვცდილობ რომ მათი გულები გავახარო. Ну, დღევანდელი დარო საჯარო გაშლა რაღაცნაირად აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. ვიღაცას ალბათ გაეხარდებოდა, ვიღაცას არა, ვინც სავარაუდოდ ალბათ ცოლის ამპლუაში ხართ, ცოლის სტატუსით იმათ არ გაგეხარდებოდათ ნამდვილად. Ხოლო ვინც არის უფრო საყვარლის სტატუსით, აი მამაკაცის, ასე ვთქვათ, მათ გაუხარდებოდა, კი ბატონო. Კეთილი, პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის შემთხვევაში შეგიძლიათ დამირეკოთ 599 577 343, ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ და დამემესიჯეთ და უთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო პერსონალურად ტაროს გაშლის სურვილით. Პერსონალურად ტაროს გაშლის დროს შეგიძლიათ დამირეკოთ, დამემესიჯოთ და უთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. ვენსავე შეკითხებსა თქვენივე ჩართულობით. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, დაწყნარებული, დამშვიდებული, გაწონასწორებული. აი ასე ჩემო კარგებო, ასე გვეხმარება ტარო ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ.
მომავალ შეხვედრამდე.